გურჯანში სპორტ კომპლექსი ოფიციალურად გურჯანის მაჟორიტარმა დეპუტატმა და კახეთის გუბერნატორმა გახსნა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა და სტუმრებმა განახლებული კომპლექსი დაათვალიერეს და პირობებს გაეცნენ. სავარჯიშო დარბაზი, საცურაო აუზი, ძიუდოსა და ჭიდაობის სივრცე. ეს იმ სპორტული აქტივობების ჩამონათვალია, რითაც ადგილობრივი მოსახლეობა დღეიდან ისარგებლებს. რა თქმა უნდა, ჩვენ დაუპირდით ჩვენ სპორტსმენებს, რომ ყველანაირად გოჩი დაუდგებოდით. ჩვენ უკვე გადავეცით გურჯაანის მუნიციპალიტეტის საჭიდაო ხალიჩა, გავაგზელებთ რა თქმა უნდა ყველანაირად, რომ ხელი შეუწყოთ ჩვენ სპორტსმენებს. იმედი მაქვს, რომ ბევრი ახალგაზრდა ჩაერთვება სპორტის სახეობაში და ჩვენი ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებიც ყველანაირად ცდილობენ, რომ ეს ჩვენი სპორტსმენები, ეს ჩვენი ახალგაზრდობა უფრო მეტად ჩართონ სპორტში. ამუშავდა როგორც ბასეინი, ასევე სხვა სპორტული აქტივობები ამ სპორტ კომპლექსში და ძალიან მნიშვნელოვანი არის გასტიპის ინფრასტრუქტურის განვითარება და ხარდაჭერა გვაქვს ცენტრალური ხელისუფლებისგან, რომ სპორტული მიმართულები ძალიან აქტიურად განვითარდეს ინფრასტრუქტურა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ასე ვთქვათ პირველი მერცხალი სრულყოფილი სპორტული კომპლექსისა, რომელიც მოსახლეობის და მოზარდების ინტერესებში უკვე არის ჩამდგარი. 200 ბენეფიციერი უკვე გახსნის დღისათვის ამ სპორტულ კომპლექსში დარეგისტრირებულია და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ზდა იქნება ძალიან დიდი პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არ არის კომერციული პროექტი, ეს არის პროექტი, რომელიც უნდა მოემსახუროს ახალგაზრდა თაობის ჯანსაღ, სულიერ ფიზიკურ აღზ